დღეს ვიმყოფები ბათუმში და დღეს უნდა დავაგემუროთ ყველაზე განსხვავებული შეიკი საქართველოში. ანუ დარწმუნებული ვარ, ესეთი არ გაგისინჯავთ არსად, არასდროს. ტვიქსი, ორეო, სნიკერსი, ბაუნტი. კიდე რა არის, გიორგი? კიტკატი და ვენო. სნიკერსი. აი, სნიკერს ხო ჭამ და სნიკერსის გემოა. ეს არის სნიკერსის შეიკი ცივი და გემრიელი. ტვიქსი ჩემი სიყვარული. ამას არ გასინჯავ. ანუ არ მოგცემ, შანსი არ არის. ძალიან გემრიელია, ბიჭო. თან ძვირი არ ღირს, მართლა. ესია კიტკატ. ნუ ფიქრობთ, რომ მან რაღაცა ისეთი გემოებია ჩაყრილი, ანუ მთლიანად კიტკატი და ეგეთ რაღაცებია ჩაყრილი და უგემრიელია შოკოლადის შიგნით და ბნება. მეზოჯია ბაუნტია, ხო? ბაუნტის გემო აქვს. ძალიან მაგარია. უეჭველი შენც გინდა გასინჯვა? კი. არა. არ გინდა, უნდა თქვა რომ არ მინდა, ქრისტინე არ გავსინჯავ, არ წაგართვენ გემრიელობებს. არ იცი ქალი როგორ გაამხიარულო. ე რა მაგარია. აი ზუსტად ერთ-ერთში გემო აქვს. რასაც ჭამთ, იმას სვამთ, ოღონდ შეიქია და გრილია და გემრიელია ძალიან. ორეოა. ორეოა. თეთრი რაღაცები რო აქვს შიგნით, აი ეგ არის ზუსტად. აი ყველაზე მეტად რომელი მოგწონს ეგ? ყველა ძალიან მაგარია. აი ერთი ცალი უნდა გამოარჩიო. არ შემიძლია. ერთი ცალი უნდა გამოარჩიო. არ შემიძლია. ოფიციალურად შემიძლია გითხრათ, რომ ყველაზე მაგარი და განსხვავებული შეიკი შეგიძლიათ ძალიათ, აი აქ სად არის? აი აქ ბრიოჩე. ქართულად ეგეთ არის. ხო, რაც მთავარია, ბათუმში არის, არ დაგავიტყოთ. ბრიოჩე ბათუმში არის, ბათუმში. ჩემიგან ჩეკ.